იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი სარმაცი. უქნარა და მუქთა მჭამელი კაცი. მთელი დღეები ბუხართან იჯდა, ხელში ჯოხი ეჭირა და ნაცას ქექავდა. ხალხმა ამიტომ ნაცარქექია შეერქვა. ნაცარქექიას კარგი მეოჯახე ძმა ვიხარდა. კაცო, სულ ნაცარს უზიხარ. ან ჭამა არ გინდა, ან სმა, ეუბნებოდნენ ძმები ყოველ დღე. ადექი გაისარჯე და ოჯახში რამე შემოიტანეთ, არა მიცოდე. ჩვენ შენის ჩენის თავი აღარ გვაქვს და სახლიდან გავაგდებთო. ნაცარქექია ძმების მუქარას ერთ ყურში რომ შეუშვებდა, მეორედან გაუშვებდა. მობეზრდა ძმებს მისი უსაქმრობა და ერთ მშვენიერ დღეს მართლაც გააგდეს სახლი. ერთი გუდა ნაცრით გაუტანეს და ზურგზე აჰკიდეს. ხელში ჯოხი მისცეს. საგძლად ერთი ჭყინტი ყველის გაატანეს და გაისტუმრეს, თან გააფრთხილეს. ჩვენ სოფელს გაშორდი, აქ აღარ გუგულებოდე, თორემ ვაი შენი ბრალი. კარგიო, ვეცდები რაც შეიძლება შორს წავიდე, უთხრა ნაცარქექიამ ძმებს და სასგავი. ბევრი იარა თუ ცოტა იარა, ერთ უშველებოდ მდინარეს მიაქვს. შეეშინდა ნაცარქექიას წყალში გასვლის და მდინარის პირას მხარდაჭერზე წამოცვა. იქნებ ვინმემ გამოიაროს და გამიყვანოს. თურმე მდინარეც და ის ადგილებს ერთი და უნდობელი დევის სამფლობელო იყო. საღამო ხანს მიადგა დები გაღმა ნაპირიდან მდინარეს და დაუწყო წყალს ხვრება. დაინახა ნაცარქექიამ დევი და უმახიანად გასახა: ჰეი, რომელი ხარ? ახლავე აქეთ გამოდი, მხარზე შემისვი და გაღმა გამიყვანე. ფეხის დასველება მეზარებაო. დევს ძალიან გაუკვირდა. აქ ჩემი შიშით გოლიათებს ვერ გაუვლიათ და ეს პატარა კაცი რა ძალის პატრონია, ამას რომ მიბედავს. მოდა გამოსცა. ვინახა? რა სულიერი ხარ? მაგ თავხედობას როგორ მიბედაო? ნაცარქექია დიდი მკვეხარა და ბაქიბუქა იყო. ისე ტრაბახობდა, რომ კაცს ყოვლის შემწრე ეგონებოდა. შემოიყარა დოენჯიტო და ის დაემუქრა. აი შექინკლავ შენა. რომ არ მებრალებოდე, კი გაჩვენებდი ვინცა ვარ. იცოდე თუ ჭკუით არ იქნები, ასეთ თავხედობას მეორედ აღარ გაბატიებ. შებრიყო და ბაბაყურო. არ გაგიგონია ნაცარქექია? ნაცარყლაპი ან ჯოხით მებრძოლი? მე სწორედ ის ვარ. არ მინდა ქვეყანა დავაქციო, თორემ ისეთი ღონე მაქვს დედამიწას, რომ ხელი დავოლო საში ავტყორცნი და მტრად ვაქცე. თუ გინდა შევეჯიბროთ და ერთმანეთი ღონეში გამოცადოთ. შენ შენ ნაპირზე აიღეკვა, მე აქ ავიღებ. მოუჭიროთ ორივე მხელი და ვინც წვენი გაადინოს გამარჯვებულიც ის იყოცო. დაყაბულდა დევი. აიღო ქვა, მოუჭირა ხელი და სულ დავშნა. მაგრამ წვენი ვერ გამოადინა. დაიხარა ნაცარქექია, ვითომ ქვას ვიღებო, ამოიღო ჩოხი. ჯოხის კალთაში გამოქვეული ჭყინტი ყველი მოუჭირა ხელი და წვენი სულ წურწურით გაადი. გაუკვირდა დევს, ეს ვიმყოფილა. აბა, ახლა სირბილში გამოცადოთ ერთმანეთი გასახა ნაცარქექია. რიყეზე გავიქცეთ, შენ მანდაპირზე, მე კი აქეთ. და ვინც მეტ მტვერსა და ბუხს აადენს, ვაშკაციც ის იყოს და ქუდიც იმან იხუროსო. გაძუნწულდა დევი მეორე ნაპირზე. და რიყის ქვებს სულ ხრაშახურში დააწყებინა, მაგრამ ტვერი ვერა და ვერ ადინა. და რიყის ქვებს ამ ტვერი ავიდოდა, ნაცარქექიამ კი მოიხსნა გოდიანი ნაცრიანი გუდა. გაირბინ გამოირბინა ნაპირზე და ნაცარი მიმოაბნია. ისეთი ტვერი და ბუღი დადგა, დევმა ვერაფერი დაინახა. შეშინდა ეს მართლაც უძრეველი კაცი ჩანს, გაიფიქრა. გაღმა ნაპირზე გავიდა, მორჩილად ეახლა ნაცარქექიას და მხარზე შეეს. შუა მდინარეში რომ შევიდნენ, როგორც იქნა გაუბედა და კითხა: ბატონო ნაცარქექიო, და ჯოხით მებრძოლო, ასეთი ღონის პატრონი მეტის მეტად მსუბუქი მეჩვენებიო. რაო, მსუბუქიო? ჰა ჰა ჰა, გადაიხარხა ნაცარქექი.
შერო ჩემი სიმძიმის ამბავი იცოდე, მაგ სისულელეს აღარ წამროშავდი. სუბუქად რომ არ ვიჯდე და მთელი ძალი დაგაწვე, ჩემი სიმძიმე ქვეს კნელში ჩაგიტანდაო. დევს ეჭუ შეებარა. ამ ციცქნას ასეთი რა სიმძიმე უნდა კონდესო და ნაცარკეკიას მოკრძალებით უთხრა. აბა დამაწექი, მინდა შენი სიმძიმე გავიკო. ნაცარკეკიამ ჩუმად ამოიღო გამხმარი, წვერგათლილი ჯოხი და დევს კისერზე დააჭირა. დევს ეგონა მთელი ზეცა ზედ დამაწვაო და შეშინებულმა მართლა ქვეს კელში არ ჩამაძვრინოსო, ხვეწდა დაუწყო. შენი ჭირიმე მაპატიე, მეტი სატანა აღარ შემიძლიაო. მოაშორა ნაცალქექიამ ჯოხი და დევიც ისე გაიმართა წელში. ახლა ხომ დარწმუნდი, რა სიმძიმემც მქონიაო? კითხე ნაცალქექიამ. მართლაც მეტის მეტად მძიმე ყოფილხარო, უპასუხა დევმა და შინ მიიპატიჟა. ნაცალქექია ტახტზე დაასვა, თვითონ ბუხარი აანთო და ცომი მოსე. გააკეთა ერთი უშველებელი ცომის გულა, გააბრწყელა კეცში, ცეცხლს მიუფიცხა და ნაცარქექიას უთხრა: შენ ამ პურზე თვალი გეჭიროს, რომ არ დაიწვას, მე კითხეში წავალ და ვახშმისთვის ბარემ ნანად ირევს მოვიდა. დევი წავიდა. პურს ცალი გვერდი რომ დაებრაწა, ნაცარქექია მიფიქრა: ახლა კი გადაბრუნების დროაო და დაუწყო საკეცით წვალე. წვალებ წვალებაში კეცი გადმობრუნდა და ნაცარქექია ქვეშ მოიყო. იქნევს ნაცარქექია ფეხებს, ოხრავს, ქშინავს, მაგრამ ამაოდ. დაიღალა და შეშინებულმა ფერიც დაკარგა. დაბრუნდა დევი და ნაცარქექია ავყოფაში რომ დაინახა გაგურებულმა კითხა: რა მოხშლიო? რა უნდა მომსვლელებრიყო? შეუტია ნაცარქექი. მუცელი წამომტკივდა და ცხელი კეცი დავიდე. ახლა უკვე კარგად ვარ, მოდი და ამაცალეო. დევმა კეცი ააცალა და ნაცარქექიაც წამოდგა. ორი გამოწვა, ნანადირევიც მოხარშეს და ტაბლას შემოუსხნა. ვახშმობისას დევმა ცხვირი დააცემინა და სტუმარი ჭერში შეაგდო. გუგახეთქილი ნაცარქექია ჭერის ფიცანს ჩაეჭიდა და ფრთხილად ფართხალი დაიწყო. მადრას აკეთებო? კითხა დევმა. რას ვაკეთებ და აი ეს კეპლა უნდა გამოვიღო და გვერდები ეგიჭრალო, როგორ გაგედე, გაბედე ჩემთან ცხვირის დაცემინება. ღმერთო, ეს ვინ ყოფილაო? გაოცდა დევი. ამოდენა ფიცარი მე ბოძებზე ძლივს ავიტანე და ეს კიც კეპლას ეძახის და გამოძრობას უპირებსო. აქაურობას თუ არ გავეცალე, ერთხელაც იქნება, არ დამინდებს და ცოცხალი ვეღარ გადარჩები. დაჰკრა დევმა ფეხი და ცხრამთას იქით გადაიხვეწა. დევის სახკარი და სიმდიდრეც მთლიანად ნაცარქექიას დარჩა. წავიდა ძმეებიც, იქ მოიყვანა და უთხრა: ძმებო, უსაქმურობისთვის სახლიდან გამოგდეთ, სულ იმას მამადლიდით, ოჯახში არაფერი შემოგაქვს. აი, ახლა ჩემს წილად ეს სახკარი და ქონება შემომაქვს. ეს ყველაფერი თქვენთვის დამითვია. ოღონდ ლუგმა კურს ნუ დამაყვედრებთ და ნურც ნაცრის ქექოს დამში. გადაულოცა ნაცარქექიამ დევის სახკარი და მთელი სიმდიდრე ძმებს. თვითონ კი ჯოხი აიღო, მივჯდა ბუხარს და ისევ ნაცრის ქექვა დაიწყო. ჭირიკა, ხილიაკა, ქატოიკა, ხილიაკა.